მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა წარმატების და წინსვლის ჩაკეტილობაზე. მიზეზი, გამოსავალი. როგორ ხედავს ამ ყველაფერს ტარო? თქვენთვის გაიშლება ოშო ძენტარო, ვიცი ყველას გიყვართ ოშო ძენტარო და აი ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გაიშლება ეს ბრძენი ტარო ეზოთერული ინფორმაციით. ნახოთ აბა. დაისდევა რამდენიმე შეკითხვა და ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ? აი ეხლა რა მდგომარეობაში ხართ? რა ფიქრებში ხართ? მეორე შეკითხვა იქნება, საიდან მოდის პრობლემა? მესამე შეკითხვა იქნება, როგორ ებრძვით ამ პრობლემას? ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? აი თქვენი აქტივობა, როგორ ებრძვით ამ პრობლემას? მეოთხე, რაც გიშლით ხელს, ან ვინ გიშლით ხელს, რომ თქვენი წარმატება ისევ დაიძრას და გაცოცხლდეს, ხო, ეს ენერგეტიკული არხები? წარმატების, ფინანსური, პირადული. მეხუთე შეკითხვა, თქვენი ბედი ღვლის ჩაკეტილობის მიზეზები. პირველი ა, თქვენგან მოდის პრობლემა. მეორე ბ, სამყარომ ჩათვალა ასე საჭიროდ თქვენთვის. და მეექვსე, ბოლო შეკითხვა იქნება ასეთი, გამონათება, გზის გახსნა და პერსპექტივა. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ეს თემა ბევრს გაწუხებთ თქვენ, ვიცი. ეს არის დღეს ძალიან პრობლემატური თემა. ჩაკეტილობა, ფინანსური ჩაკეტილობა, წარმატების ჩაკეტილობა, რომ უნდა ადამიანს რაღაცას მიაღწიოს, რაღაცა გამოვიდეს, რაღაცა გამონათება იყოს მის ცხოვრებაში და ამ დროს არაფერი. და ამ დროს ადამიანი ღიზიანდება და რაც უფრო ღიზიანდება, კიდევ უფრო მეტი ჩაკეტილობა მოდის. ხო გესმით? აი რაღაცა ესეთი ის არის. რამდენადაც სამყარო სარკისებური პრინციპით მუშაობს. რასაც ჩვენ გამოვასხივებთ, როგორ ემოციებსაც გამოვასხივებთ, იგივე გვიბრუნდება ჩვენ. ამიტომ ეცადეთ, რომ ყოველთვის გამოასხივოთ და გამოავლინოთ პოზიტივი. თუნდაც არ იყოთ წარმატებული, თქვით აფირმაციები: მე ვარ წარმატებული, მე ვარ ბედნიერი, მე ვარ იღბლიანი, ჩემი ყოველი დღე არის ბედნიერი, ღმერთი მეხმარება, სამყარო მეღმერთი და სამყარო ერთი და იგივეა. სამყარო მეხმარება, სამყარო გვერდით მიდგას. Ну, ай, ასეთი რაღაცები, რაც გინდათ, რომ იყოს. რაც გინდათ, რომ დამკვიდრდეს თქვენ ცხოვრებაში. აი, ასეთი აფირმაციები ჩამოწერეთ და გაიხადეთ თქვენს, აი, როგორ ყოველდღიურ გეგმად. გეგმა რეჟიმი, ასე ვთქვათ, პროგრამა. თქვენ შეგიძლიათ დაიპროგრამოთ თქვენი ყოველი დღე. და ყოველი დღე გაიხადოთ როგორც ბედნიერება, აი ესეთი. ეს არ არის თავის მოტყუება. სხვათა შორის შეგიძლიათ თქვენ მოატყუოთ სამყარო. კი ბატონო, თქვენი პოზიტივით და სამყაროც აი რეკლავს ამ თქვენს განწყობას, მაგალითად თუ არ ახართ კარ განწყობაზე, ხო, მაინც უნდა გაიცინოთ, მაინც პოზიტივი უნდა გამოავლინოთ და სამყაროდან წამოვა პოზიტივი. გესმით? აი თუ გინდათ, სცადეთ. ეს მუშაობს, ეს პრაქტიკა. და ახლა გავაგრძელოთ საუბარი. სქემა გავშალოთ, ხო. პირველი შეკითხვა. და ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა, წარმატების და წინსვლის ჩაკეტილობაზე. როცა ადამიანი ფიქრობს, რომ აღარაფერი აღარ გამოდის, რა შეია საქმე, ხო, აინტერესებს. მიზეზები და გამოსავალი, ნახოთ. პირველი, თქვენი გზა. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ? თქვენ ეხლა. მეორე, საიდან მოდის პრობლემა? მესამე, როგორ ებრძვით თქვენ ამ პრობლემას? როგორ ცდილობთ, რომ აღმოფხვრათ აი ეს ჩაკეტილობა? რას აკეთებთ ამისთვის? თქვენი აქტივობა. აქტივობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, სხვათაშორის შეიძლება ადამიანი უარყოფითად აქტივობდეს, გესმით? რაღაცა დაძაბული იყოს და აი უარყოფითად ნეგატიურად აქტიური იყოს, გესმით? ამ შემთხვევაში თქვენ მოგეთხოვებათ პოზიტიური აქტივობა, პოზიტიური ხედვა, პოზიტიური მიზნები, პოზიტიური გეგმები, პოზიტიური ნაბიჯები. და ასეთ შემთხვევაში უფრო დაჩქარდება თქვენ ცხოვრებაში პოზიტიური ცვლილებები. მეოთხე, რაც გიშლით ხელს, ან ვინ გიშლით ხელს,
ნახოთ. მეხუთე. თქვენი ბედიღვალის ჩაკეტილობის მიზეზები. ნახოთ აბა. პირველი. ა. თქვენგან მოდის ეს პრობლემა. და მეორე. ბ. სამყარომ ასე ჩათვალა საჭიროდ თქვენთვის. აი ეს არის მეხუთეში ორი შეკითხვა. პირველი. თქვენგან მოდის პრობლემა. და ბ. სამყარომ ჩათვალა ასე საჭიროდ თქვენთვის. კარგით, დავიწყოთ ახლა. პირველი. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ეხლა ხედავთ ასეთნაირად. თქვენ მართლაც განიცდით, აი რაღაც ფინანსური წარმატების დეფიციტს თქვენ ცხოვრებაში. ეს არის არკანი ხარბი. ხარბი, რაღაცა გადაამეტეთ იცით? არ გიფიქრიათ რომ რაღაცა გადაამეტეთ? წარსულში ვიძახი, წარსულში რაღაცა ხიბლში ჩავარდით, რაღაც ამპარტავნებაში ჩავარდით. თქვენ ქონდათ წარმატება, ქონდათ შანსები, მაგრამ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი. მოდით ასე ვთქვათ. ვერ გამოიყენეთ ეს შანსები და ეხლა იმყოფებით იმ პალასაზე, როცა უკვე დამთავრდა ეს შანსების ეპოქა, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში და ეხლა უკვე განიცდით იმას, რომ ვაი, იმდენი რო აღარა მაქვს, ეხლა რა ვქნა? სულაც არ არის საჭირო იმდენი გქონდეთ, რამდენიც გქონდათ, უბრალოდ გქონდეთ სტაბილურად. საშუალოდ გქონდეთ სტაბილურად და დიდხანს. და არა ბევრი და ცოტახანს, გესმით? უფრო ეფექტურია და უფრო მისაღები ადამიანთათვის ხანგრძლივი სტაბილურობა, მაგრამ ნუ იქნება ბევრი და იყოს სტაბილური საშუალო დონის. ეს უფრო არ ურტყავს ემოციებზე და ნერვებზე. მერე დამატებით შეგიძლიათ თქვენ უკვე გაამრავალფეროვნოთ თქვენი ფინანსური შემოსავალი, მაგალითად სხვადასხვა არხებით, მაგრამ ერთი არხი უნდა იყოს სტაბილური. გესმით? სტაბილური არხი, რომელზედაც ააგებთ სხვადასხვა პატარა არხებს, საიდანაც შემოვა ფინანსები. ეს არის ყველაზე მისაღები. მეორე, საიდან მოდის პრობლემა? ნახოთ აბა. საიდან მოდის პრობლემა? ჩემოკარგოთა. მოდის პრობლემა თქვენი, აი ნახეთ, ფიქრები, გონება, ფიქრები, ქვეცნობიერი, ძალიან ისეთი ქაოსურია, ძალიან დაბინძურებულია, თუ როგორ გითხრათ, ნეგატიური აზრებისგან. აი ნახეთ, აი რაღაცა ქაოსია ისეთი თქვენს ტვინში. აუცილებელია თქვენთვის მედიტაციური პრაქტიკების ჩატარება ყოველდღიურად. მედიტაციური პრაქტიკები დაეუფლეთ. არ არის ძნელი, უადვილესია. უბრალოდ ეს არის აღმოსავლური პრაქტიკა, რომელიც ეხმარება ადამიანს, რომ სამყაროსთან დაახლოვდეს. ქრისტიანულ სამყაროში ეს არის ლოცვები, ლოცვების სახით, ლოცვების საშუალებით ჩვენ ვუკავშირდებით სამყაროს. ხატი არის სარკმელი, რომელიც გაჭრილია სამყაროში. გესმით? ეს ქრისტიანულ სამყაროში და ეზოთერიკაში მედიტაციებით შეგიძლიათ რომ დაამყაროთ კავშირი სამყაროსთან. ეს არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ კოსმიურმა ენერგიებმა, კოსმიური ენერგიებისთვის გახსნილი იყოს გზა ჩვენკენ. მედიტაციების გზით და ლოცვების გზით ხდება ენერგეტიკული არხების გახსნა, ჰარმონიზირება და უფრო კარგად შემოდის კოსმიური უნივერსალური ენერგია ჩვენთვის, რომელიც აბალანსებს ჩვენს ბიოველს და შესაბამისად რა ხდება? ხდება ის, რომ აღარ არის ესეთი ჩაკეტილობა, ფინანსური ჩაკეტილობა, პირადი საკითხების ჩაკეტილობა. იხსნება ეს გზები, იხსნება. ამიტომ მოგიწოდებთ შემოკარგებო ყველას, რომ იყავით სამყაროსთან დაახლოვებული. ათ თეთრს თუ იპოვით ქუჩაში, ხო? მადლობა წარმოთქვით სამყაროს მიმართ. თქვენ არ იცით ეს ათი თეთრი რა არხია და რა არხს გახსნის თქვენკენ. ამიტომ შეინახეთ ის ათი თეთრი, შეიძლება ამ ათი თეთრიანს მოყვეს ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური ტალღა, რომელიც თქვენკენ წამოვა. და კიდევ ერთი რჩევა, იყავით ქველმოქმედნი. დაინახავთ გაჭირვებულს, გაეცით. მაგრამ თქვენ თუ არა გაქვთ საშუალება, ნუ მცირედი მაინ, იმდენი გაეცით, რამდენი საშუალება გაქვთ. აი ესეთნაირად. მესამე,
როგორ ებრძვით ამ პრობლემას? არ იცით როგორ ებრძოთ. შეიძლება ითქვას თქვენ ძილღვიძილში ხართ, ჯერ ვერ გამოფხიზლებულ ხართ, მაგრამ დადგება დრო და უკვე მე მგონი დამდგარიც არის ეს დრო, როცა თქვენ ცხოვრებაში იმით რომ ამოვიდა 10-იანი ციფრი. 10 ეს არის რაღაც ახალი ციკლის დაწყება თქვენ ცხოვრებაში, როცა ადამიანი უკვე დროა, რომ ფეხზე დადგეს. როცა დრო არის, რომ გამოიღვიძოს და ამ გამოღვიძებით ბევრი რამე შეიცვლება. თქვენ დაინახავთ თქვენ სირგულის სამყაროს ძალიან სხვანაირად. მთავარია თქვენ გამოიღვიძოთ. მთავარია თქვენ პოზიტიურად შეხედოთ სამყაროს. ყოველ დღეს, ყოველ დილას, ყველაფერს აბსოლუტურად. ნუ გადააქცევთ იმ დღეს ტრაგედიად, როცა შემოსავალი არ გექნებათ. მადლობა უთხარით ღმერთს ამისთვის. დიახ, მადლობა უთხარით ღმერთს ყველაფრისთვის. ღმერთო, მადლობთ, იქნება, იქნება, არ იქნება კიდევ უკეთესი და თქვენ ნახავთ ყველაფერი როგორ იქნება. რა თქმა უნდა უკეთესობისკენ. იმიტომ რომ თქვენ ამ არქონით და იცით რა არის, ამ უკმაყოფილებით თქვენ მხოლოდ კეტავთ გზებს, მაგრამ როცა ენდობით სამყაროს და ნდობას უცხადებთ, რომ დღეს თუ არის არაუშავს და თუ არ იქნება კიდევ უკეთესი, თქვენ ნდობას უცხადებთ ასეთნაირად სამყაროს, რომ მართალია დღეს სამყარო არ არის, მაგრამ ხვალ ისევ ჩემს გვერდით იქნები და მართლაც იქნება თქვენს გვერდით. როცა არ არის, ხო, მაშინ უფრო არის თქვენს გვერდით. ის გაგვერდება თქვენს რეაქციებს. ეს არის ერთგვარი გაკვეთილი თქვენი, როგორ აიტანთ ამას. რაც უფრო კარგად აიტანთ, რაც უფრო პოზიტიურად აიტანთ, ძნელია მესმის თქვენი, ძნელია. დიახ. ძალიან ძნელია, როცა გიჭირს ადამიანს და მაინც გაიცინო. ძალიან ძნელია, მაგრამ ეს უნდა გააკეთოთ. იცით რატომ უნდა გააკეთოთ? მარტო იმიტომ, რომ სამყარომ დაგინახოთ, რომ თქვენ უძლებთ ამ ყველაფერს და ნახავთ თქვენ როგორი ბონუსებით დასაჩუქრდებით. თქვენ ნახავთ ამას ყველაფერს, თქვენი თვალი, თქვენ თვითონ შეიგრძნობთ ამას ყველაფერს. არაფერი არ უნდა გაატრაგიკულოთ, არაფერი, აბსოლუტურად. ღმერთმა ყველა ჯანმრთელად გამყოფოთ, მეც რა თქმა უნდა თქვენთან ერთად. ჩვენი ახლობლები ჯანმრთელად იყვნენ ჩვენც მათთან ერთად, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი, ხო, არაფერი არ უნდა გაართულოთ და არ გაატრაგიკულოთ. შემდეგ ნახოთ მეოთხე, რაც გიშლით ხელს, ან ვინ გიშლით ხელს, ნახოთ. რა გიშლით ხელს, ან ვინ გიშლით ხელს, ესე იგი აქ ამოვიდა, ნახეთ. თქვენს წარმატებაში, ნუ საერთოდ თქვენი გრძნობები ამოვიდა, აქ ძალიან რთული და ძალიან ძლიერი და ძალიან ღრმა. აი აქ ჩანხართ თქვენ ორნი შეპარებულები, ძალიან ძლიერი სიყვარულით. სიყვარულშიც უნდა დაიჭიროს ადამიანმა წონასწორობა. არ უნდა ჩაეშვას თავით ამ სიყვარულში. გაწონასწორდით სამყაროს უყარს ოქროს შუალედი. ამის პარალელურად იფიქრეთ თქვენს განვითარებაზე, სულიერ განვითარებაზე, მენტალურ განვითარებაზე. იყავით კრეატიულები, იფიქრეთ გეგმებზე, სამომავლო გეგმებზე. სიყვარული იყოს თავის ადგილზე. თან ამის პარალელურად იფიქრეთ რაღაცა სამომავლო გეგმებზე. თან აფირმაციებით ჩაატარეთ ყოველდღიურად, რომ ეს ესე იქნება. ეს ესე არის. მე ვარ კრეატიული, მე ვარ ნიჭიერი, მე ვარ მიღებული საზოგადოებაში, მე ვარ კომპეტენტური, მე ვარ ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის, მე ვარ მნიშვნელოვანი სამყაროსთვის. სამყარო მიფრთხილდება მე, სამყაროს ვუყვარ ვარ მე. გესმით? სამყარო მიგზავნის მე ყოველდღიურ მადლს. დიდი მადლობა სამყაროს ამისთვის. აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით, რაც თქვენ გულიდან, აი რაც თქვენი გულიდან მოდის, გესმით? როგორც გინდათ რომ იყოთ. და ეს ყველაფერი წარმოთქვით, როგორ იცით, აი მადლიერების კონტექსტში, რომ თან მადლიერებაც დააყოლოთ. მეოთხე, არ უბრალოდ მეხუთეზე გადავედით ჩვენ უკვე, აქ ჩანს, ესე იგი, მეხუთე ეს არის ა და ბ პუნქტები. თქვენგან მოდის ეს პრობლემა თუ სამყარო ჩათვალა ასე საჭიროთო? თქვენგან მოდის პრობლემა? დიახ. თქვენგან მოდის პრობლემა, გინდათ გაჩვენოთ? აი ნახეთ. ეს თქვენი პრობლემა. მე გონი ხედავთ ხო როგორ ხართ. ეს არის სტაგნაცია. არასაკმარისი აქტიურობა.
კმაყოფილება მიღწეულით, რომელიც ფეხქვეშ გამოგეცალათ და ვერ გათვალეთ ის, რომ აი ეს კმაყოფილება და ეს მიღწეული ბოლომდე ვერ იქნებოდა, თუ ამას ენერგეტიკული და აქტივობები არ ჩაურთეთ, ხო? თუ არ შეინარჩუნეთ ეს წარმატება, რა თქმა უნდა, ის ჩამოიშლება. ამ დროს აუცილებელია იყოს ადამიანი ფხიზლად, რომ დაასტაბილოს ეს სიტუაცია. და რაც შეეხება სამყაროს, სამყარომ ჩათვალა საჭირო, დიახ. თქვენგანაც მოდის მიზეზი და სამყაროდანაც მოდის მიზეზი, რომ თქვენ გაქვთ ეს ჩაგედილობა. სამყარომ ჩათვალა საჭიროთ, რომ თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენ განვითარდეთ მენტალურად, სულიერად. ნახეთ 10-იანი ციფრი. 10-იანი, მეორე 10-იანი. მეორე 10-იანი, უბრალოდ პირველი 10-იანი, რომელიც გამოჩნდა აქ, რომ თქვენ ხართ ძილღვიძილში, რომ საჭიროა გამოიღვიძოთ, გამოფხიზლდეთ, თუ რა ხდება, სად ხართ და გადგეთ და კულისებიდან შეხედოთ თქვენს ცხოვრებას. რა ადამიანების გარემოცვაში ხართ, ვინ არის თქვენს გვერდით, ვისთან გიწევთ ცხოვრება, რა სიტუაციაში გიწევთ ცხოვრება, რას აკეთებთ იმისათვის, რომ გამოხვიდეთ ამ ჩიხიდან. ეს ყველაფერი თქვენი თვალით, თქვენ თვითონ უნდა შეიგრძნოთ, თქვენ თვითონ უნდა დაინახოთ. თქვენი გამოღვიძება ჩანს და ახალი ციკლიც იწყება თქვენ ცხოვრებაში. სამყაროს თანადგომა. დიახ, სამყარომ ჩათვალა საჭიროდ, რომ თქვენ ეს პერიოდი გაგევლოთ. თქვენი სულიერი განვითარებისთვის საჭიროა სწორედ ეს. მაგრამ ეს არის დროებითი. დროებითია და ყველაფერი კარგად იქნება. მოდით ვნახოთ ახლა წრიულ ტაროს შევეკითხოთ, როდის რა იქნება. რამდენად ახლოს არის ეს გამონათება თქვენს ცხოვრებაში და დავასრულოთ. რამდენად ახლოს არის ეს გამონათება თქვენს ცხოვრებაში. თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები არის დასუსტებული, ფრიად, როგორი აიცით, უფრო ნეგატივიზმია. ნეგატიური რა მხრივ, დასუსტებული, რაღაც თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული, თითქოს რაღაცნაირად რწმენა აღარ არის ისეთი, გესმით, აი აქ აგებთ არავითარ შემთხვევაში. სანამ ცოცხალია ადამიანი, სანამ გონება უჭრის, სანამ ორი ხელი აქვს, სანამ ორი ფეხი აქვს, ხახნო, ზოგს ორი ფეხი აქვს და მაინც აკეთებს რაღაცას. ხო გინახიათ ვიდეოები, ადამიანებს ხელები არ აქვთ და მაინც აკეთებენ, ფეხებით ქსოვენ, ფეხებით ხატავენ. ორი ფეხი არ აქვთ, მაგრამ ხელებით აკეთებენ, ხელებით დადიან. თავარია სურვილი იყოს, სურვილი და ეს სურვილი არ უნდა დაკარგოთ, ეს სურვილი უნდა შეინარჩუნოთ. თუ გადიხართ რაღაცა მძიმე პერიოდს, ესე იგი ესია საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. განსაცდელმა დაგარტყათ პირდაპირ სუსტ წერტილში, ხო? თქვენ უნდა გაძლიერდეთ იმ მიმართულებით, ესია საჭირო. სამყარო ესე ითხოვს, ვინც ძლიერია ის გადარჩება. თქვენ თუ ვერ შეძლებთ ამ ბრძოლას, მაშინ რა გამოდის? თქვენს მაგივრად ვინ შეებრძოლება აი ამ პრობლემებს? თქვენ უნდა იცოდეთ ეს თქვენი სისუსტეები. და განსაცდელი დაგანახებთ აი ამ სისუსტეებს. მიგანიშნებთ. ხო, პერიოდი, ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. კი ბატონო, და ამოვიდა ნახეთ ტაროში პირველი არკანი, ეს არის ჯადოქარი, მაგი. რა თქმა უნდა, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების ჯადოქრები. Ну, კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, ნათელი და კარგი პოზიტიური გაგებით. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების ოპერატორები, სცენარისტები თუ გინდათ და შემქმნელები. თქვენი ცხოვრება თქვენს ხელთ არის, მოკლედ. და თქვენ შეგიძლიათ ეს პოტენციალი, რომელიც არის თქვენში დავანებული, უნდა გააქტიუროთ და მიაღწიოთ ყველაფერს. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების აი კეთილი ჯადოქარი, ასე ვთქვათ. თქვენს ხელთ არის თქვენი ცხოვრება, ხვალინდელი დღე. ესე. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, ეს ხართ თქვენ. მხოლოდ თქვენი ჩართულობით თუ შეძლებთ თქვენი ცხოვრების განვითარებას, აი ამ ბედნიერი მომენტებით გამდიდრებას,
წარმატების და წინსვლის არხების გახსნას რითი უკვე ვიცით ამისი წამალი. პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი რწმენა და აფირმაციები. აფირმაციების საშუალებით თქვენ დადგებით ფეხზე. ამის გარანტიას მე გაძლევთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო კარგებო. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ. Გმადლობთ რომ მიყურეთ და გმადლობთ რომ მისმინეთ. Და ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ყველას მადლობას მოგახსენებთ. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად. ეს იყო საჯარო გაშლა. Და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენთან რეზონირდება. ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ რაღაცა მინიშნებებით, რაღაც რამდენად მიესადაგა ახლა ეს ინფორმაცია თქვენსას, აი იმის მიხედვით. თორე პერსონალური ტაროს გაშლა ეს არის სულ სხვა. როცა შემკითხველი ერთვება პირდაპირ ტაროსთან, მე ვარ მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და დაე თქვენი წარმატების და წინსვლის გზები გახსნილიყოს და ბედნიერება შემოსულიყოს. ნათელი, ნათელი მომავალი შემოსულიყოს თქვენ ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.